ერთიანი სტუდენტური მოძრაობის მორიდი ანშლადი უნივერსიტეტის თვითმმართველობის არჩევნებში 120 მანდატიდან მათ 116 დაიკავეს. ასეთი შედეგების შემდეგ უნივერსიტეტის ცესტოს თავმჯდომარე ირწმუნება, რომ არჩევნებზე სერიოზული დარღვევები არ დაფიქსირებულა. არჩევნები უნივერსიტეტში გუშინ გაიმართა. Უკვე მეექვსე წელია უნივერსიტეტის თვითმმართველობას სათავეში ერთიანი სტუდენტური მოძრაობა უდგას. მოძრაობამ ამჯერად საარჩევნო მანდატების 97% მიიღო და მხოლოდ 4 ადგილი დათმო. დამოუკიდებელი კანდიდატები ლევან ლორთქიფანიძე, ასლან ართმელიძე, ოთარ კობახიძე და ლევან სალამაძე ამბობე, რომ უთანასწორო ბრძოლაში მაინც გაიმარჯვეს. ერთიანი სტუდენტური მოძრაობას არ ვიცით საიდან ჰქონდა უზარმაზარი რესურსი. სავარაუდოდ ეს დაფინანსება პლაკატების დაბეჭდვის, ბანერების დაბეჭდვის თუ ასე შემდეგ ხდებოდა უნივერსიტეტის თვითმმართველობის ბიუჯეტიდან. უნივერსიტეტის საარჩევნო კომისიის მტკიცებით არჩევნებზე სერიოზული დარღვევები არ დაფიქსირებულა და მათთან მხოლოდ ორი საჩივარი შევიდა. ორივე საჩივარი დაკმაყოფილების შემთხვევაშიც ვერანაირ შედეგს ვერ მოახდენს უკვე საბოლოო არჩევნების შედეგებზე. საპირისპირო სამტკიცებს სტუდენტთა ნაწილი. ისინი ყვებიან, რომ საარჩევნო უბნებთან მთელი დღის განმავლობაში ერთიანი სტუდენტური მოძრაობის წარმომადგენლები იდგნენ. აგიტაციას ეწეოდნენ და თან არჩევნებზე შემცდელებს სიაში აღრიცხავდნენ. ეს ფაქტი ჟურნალმა ლიბერალმაც დააფიქსირა. ჩემი არჩევნები სიაშია. და შეჭირდებათ გან. შეჭირდება და იმის რომ აღრიცხავ. ანუ წინასწარი იცით? წინასწარ ჩემ მეგობრები და ასე შემდეგ. ვინც მე მას ნიშნავს? და ვინც ჩემი მეგობრები არიან და ვინც ჩემი მეგობრები არიან, იმას ვინ ნიშნავს? სტუდენტებმა ასევე შენიშნეს, რომ ერთიანი სტუდენტური მოძრაობის წევრებმა საარჩევნო უბანზე კომისიის წევრებთან წყალი და გამაგრილებელი სასპელები შეიტანეს და იქ საკმაოდ დიდხანს გაჩერდნენ. ბრალდებებს მოძრაობის თავმჯდომარე დაჩი გუბაძე ასე პასუხობს. 3-5 ბოთლის მიწოდება მწურვალი ადამიანისთვის, რომელიც საუბნო კომისიაში დილიდან 9 საათიდან ღამის 6 საათამდეა და როდესაც შენ წყლის ბოთლი გაქვს და რომ მიაწოდო, მე მგონი დარღვევა ნამდვილად არ არის და ჩვეულებრივ ნორმალური ჰუმანური ადამიანური საქციელი. ერთიანი სტუდენტური მოძრაობა 2006 წელს შეიქმნა, მის სახელს არაერთი სკანდალი უკავშირდება, მათ შორის 14 მარტს სტუდენტების ცემის ფაქტი. მის ირგვლივ არსებული მუდმივი აჟიოტაჟის მიუხედავად მოძრაობა ყველა არჩევნების უპირებო გამარჯვებულია.